მასმედიის წარმომადგენლებთან შეხვედრა პრემიერ-მინისტრმა ახალ ინიციატივაზე საუბრით დაიწყო. ბიძინა ივანიშვილის განცხადებით ქვეყანაში თამბაქოზე და ალკოჰოლზე კონტროლი გამკაცრდება. მკაცრი რეგულაციების შემუშავებას მთავრობა აპრილის ბოლო კვირიდან დაიწყებს. კაფესა და რესტორნებში, ბარებში გახშირდა ძალიან მოზარდების მიერ ალკოჰოლის გამოყენების მაგალითები. გაიზარდა. რაც შეეხება სიგარეტს და მის კონტროლს მე კონკრეტულ ფაქტებზე არ ვისაუბრებ და არ ვისაუბრებ როგორია პროგრამა. ამას ალბათ ჯანდაცვის მინისტრი ადონი სერგეენკო დაწვრილებით მოახსენებს და გააცნობს მოსახლეობას და ქმედებითაც თქვენ გაიგებთ. ჩვენ პირველ ეტაპზე დავეხმარებით მაქსიმალურად ძეველებს სხვადასხვა მეთოდებით რომ მათ უარი თქვან. დამავდროულად გამკაცრდება კონტროლი ადგილებში, ისეთ ადგილებში, სადაც სიგარეტის მოწევა იქნება აკრძალული, გაიზრდება ალბათ ესეთი ადგილების რაოდენობა და მისი კონტროლიც. საქართველოს თითქმის პირველ ადგილზეა იმ ქვეყნებს შორის, ძალიან მაღალ რეიტინგშია იმ ქვეყნებს შორის, რომლის მოსახლეობაც იღუპება მაღალი არტერიული წნევის შედეგად. და 2013 წელი ჩვენმა ჯანდაცვის სამინისტრო გამოაცხადა მაღალ არტერიული წნევასთან ბრძოლის წელიწადად. და ალკოჰოლურ სასმელებზეც მოგლეთ მოგახსენებთ, რომ მე პირადად ვიცი ჩემი ოჯახის წევრებიდან და თქვენს კარგად მოგახსენებათ, რომ 13-14 წლის მოზარდები ძალიან ხშირად ალკოჰოლური სასმელებით თვალებით გვინახავს ბარებსა და რესტორნებში და ამაზე ძალიან უნდა გავამკაცროთ ჩვენი ყურადღება და საზოგადოებას თქო, რომ გაგებით მოეკიდონ, ჩვენ ქართველები ღვინის ქვეყანა ვართ, ჩვენ ვიცით რა არის კეიფი, ვიცით სასმელის გამოყენება, მაგრამ მოზარდებში და მოზარდების დონეზე ამის თანაც არაღზე გადასულად, როგორც ვიცი, ძირითადად და არავინს იღენებენ. ეს რა თქმა უნდა, აღმაშფოთებელია და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ უარი თქვათ ასეთი მეთოდებით ახალგაზრდებში და მოზარდებში ალკოჰოლის გამოყენებაზე. და ეხლა მე ჩავთვალე, რომ მეექვსე თვეა პოლიტიკური სტაბილურობის მიღწევის შემდგომ ჩვენ უნდა ვიფიქროთ ჩვენი ერის შორეულ განვითარებაზე და ჯანმრთელობის გარეშე მოგეხსენებათ არაფერი არ იქნება. ძირითადი დრო დღეს პრემიერ-მინისტრმა პოლიტიკურ თემებზე საუბარს დაუთმო. აგვისტოს ომის შესახებ გამოძიების დაწყებასთან დაკავშირებით ბიძინა ივანიშვილმა განმარტებები გააკეთა. პრემიერ-მინისტრმა მიხეილ სააკაშვილის დაკითხვაზე დაბარება არ გამორიცხა. მაქსიმალურად საზოგადოებამ უნდა გამოიჩინოს და გამოაშენოს მაქსიმალური კულტურა. უკულტურობაში არ შედის სასამართლოს წესით პრეზიდენტის გასამართლება. ჩვენ საზოგადოებამ არ უნდა გქონდეს განცდა იმის, რომ წავლეკოთ, მივანგრიოთ, მივარბიოთ და რაღაც ახალი ამბოხი ამოვიწვიოთ. სასამართლოს წესით პრეზიდენტის დაკითხვა, მე ვფიქრობ, რომ ეს კულტურული ფორმაა და ჩვენ თუ ამის საჭიროება იქნება, პრეზიდენტიც ამას გაგებით უნდა მოეკიდოს. ეს ნორმალური მეთოდია, ეს არის ევროპული და თუ გნებავთ, სოფლიო ცივილიზაციის ნორმალური მეთოდია ეს, რომ პრეზიდენტი შეიძლება გაიკითხოს სასამართლოში, ეს არის ერთ-ერთი წევრი ჩვენი საზოგადოების ჩვეულებრივი წევრი და მასაც შეიძლება ჰქონდეს მასაც შეიძლება დაეკითხონ. ომის თემა საერთოდ ბურუსითაა მოცული ჩემი აზრით დღემდე. საერთაშორისო იმიჯი, რომელიც თქვენ მოიხსენიათ თქვენ შეკითხვაში, რომ შეიძლება თუ არა საქართველოს იმიჯი ასეთ შემთხვევაში და ესე შემდგომ, მე ვფიქრობ, რომ ობიექტური ფაქტებით საქართველოს საერთოდ სიმართლით უნდა ვიცხოვროთ. მეც ვთვლი, რომ ჩვენი ხელისუფლება პრეზიდენტის მეთაურობით არაადეკვატურად მოიქცა იმ სიტუაციაში. გაუმართლებლად მიმაჩნია აბსოლუტურად, რომ იქ საჯარისო ნაწილები სატყოპანაში მოვიდა და დაიწყეს საომარი მოქმედებები მანამ, სანამ რუსეთმა გადმოლახა საზღვრები, გაურკვეველი ბანდფორმირებები ისვრიდნენ. ამას შეიძლებოდა მე მრავალჯერ მithkom ჩემს გამოსვლებში და დღესაც შემიძლია გავიმეორო, აბსოლუტურად ადეკვატური იქნებოდა პრეზიდენტის მხრიდან და ჩვენი ხელისუფლების მხრიდან საერთაშორისო მონიტორინგის მოწვევა და დამკვირვებლების ეს პროცესი შეიძლებოდა ამ დონეზე დასრულებულიყო. მე არ ვფიქრობ, რომ ეს დააზიანებს საქართველოს იმიჯს. არ დააზიანებს თუგნებად წინა ხელისუფლების იმიჯსაც და არც პრეზიდენტის იმიჯს. სიმართლით უნდა ვიცხოვროთ ჩვენ და არ უნდა შეგვეშინდეს. გამოძიება ომის 2008 წლის ომთან დაკავშირებით ეს არ არის ჩვენი ხელისუფლების ახირება, ამას მოითხოვს საერთაშორისო თანამეგობრობა, მოითხოვს ჰააგის სასამართლო და ყოფილა ინსტიტუტი ესეთი ომის სტატუტი, რომელსაც ჩვენ ანგარიში უნდა გავუწიოთ, ეს არ ყოფილა მარტო ჩვენი მთავრობის ახირება, თუმცა ჩემი მხრიდან და ჩემი დამოკიდებულებითაც მე ვფიქრობ, რომ კარგი იქნება საზოგადოებისთვის თუ გარკვევით ეცოდინებათ რეალურად რა მოხდა. დიდი კითხვები არსებობს მათ მიმართ, ვინც მოახერხეს
და მათი მონაწილეობის გარეშე და მათი ესეთი გაუაზრებელი პოზიციის გარეშე ვერ მოხერხდებოდა ამ ტერიტორიებს დღეს ოკუპირებული ეწოდოს. აი ეს წევრები დღეს აგრესიულად გვიტევენ, რომ ჩვენ რამის უნდა ვაჩუქოთ ეს განწყობა გვაქვს. მათ გააკეთეს ძალიან ბევრი შეცდომა და მათი მეოხებით მოხერხდა ის რაც მოხდა. ეხლა ჩვენ გვინდა აქედან გამოსვლა და ეს იწევს მათ აღშფოთებას. მათ კარგად იციან, რომ ჩვენ მოვაგვარებთ აუცილებლად დავალაგებთ. ჩვენ ნაბიჯ და აუცილებლად დავიბრუნებთ ჩვენს ტერიტორიებს. აი ეს აღშფოთებს ზუსტად მათ, ვინც ამის დაკარგვაში ლომისილი თუ არა ძალიან დიდი წვლილი გაიღეს და შეასრულეს. პრემიერ-მინისტრმა კიდევ ერთხელ დაადასტურა მთავრობის პოზიცია საერთო სასამართლოების შესახებ კანონში ცვლილების შეტანასთან დაკავშირებით. ნაციონალური მოძრაობის შენიშვნებს და ბრალდებებს ამ საკითხთან დაკავშირებით უსაფუძვლო უწოდა. ჩვენ უნდა მოვახერხოთ და სასამართლო გავათავისუფლოთ ყოველგვარი ზეგავლენისაგან. წინა ხელისუფლების და ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ახალი ხელისუფლებას კონდეს სურვილი მაინც რომ ჩაერიოს სასამართლო საქმეებში. აქვთ განგაში ატეხილი, რომ სასამართლო სისტემას ვანგრევთ. არაფერს არ ვანგრევთ ჩვენ, ვეხმარებით მხოლოდ და ნორმალური კანონის შემოღებით, ნორმალური რეფორმის გატარებით უნდა მივახციოთ, რომ სასამართლო იყოს მაქსიმალურად დამოუკიდებელი. ამასაც ჰქონდა მნიშვნელობა. ეს თემაც ასაწევი იყო და ასაწევია კიდევ. რამე თუ მას აქვს განცდა, რომ 1-2 კვირა ან 1 თვე კიდევ დაგვაგარგინოს ამაში. საოცარი ხალხია, ხომ იციან, რომ მაინც ეს რეფორმა გატარდება. მათ აღარ აქვთ ბერკეტები. საოცარი ხალხი, აი ბოლო დღემდე, ბოლო წუთამდე ომობენ იმისათვის, რაც საზოგადოებისთვის ძალიან კარგად გასაგებია, რაც ხდება. პარლამენტში მიღებული გადაწყვეტილებების კომენტირებისას ბიძინა ივანიშვილმა დღეს რამდენჯერ მიახსენა უკვე მიღებული საკონსტიტუციო ცვლილებები და პრეზიდენტის უფლება პარლამენტის დათხოვნასთან დაკავშირებით. მათ აქვთ პირდაპირ ლიდერი ყავს. ხვალ შეუძლია დაგვეთხოვოს სააკაშვილმა, აპრილისთვია დადგა, აპრილის ბოლომდე, თუ ესე არ მოსწონს, მიაყოლონ პარლამენტის და დანიშნონ არჩევნები, შეეკითხონ ხალხს, ვისთან აკეთებენ აპელირებას, ვისთვის აკეთებენ აპელირებას, როცა ესეთი ბერკეტი ხელთ აქვთ. ეს კარგად იციან ძალიან, რომ ეს ბარიერს აღარ გადალახავენ ნაციონალურ მოძრაობა და პარლამენტს გარეთ დარჩებიან. სხვათა შორის ამით აშენებდა ერთი პერიოდი, სხვაც ჯორად ვიტყვით, რომ ივანიშვილი პარლამენტს დაითხოვსო და დარჩებით გარეთო სააკაშვილი თუ ჯგანად არ იქნებოდა, უმცირესობას ეუბნებოდა, რომ ახალ ბერკეტებს დაგითხოვენ და დარჩებით ყველანი გარეთ იცოდეთო. იციან, რომ თუ პარლამენტს დავითხოვთ, ისინი ვეღარ შემოვლენ, შენივრად იციან. მასმედიის წარმომადგენლება შეკითხვებით 19 აპრილის აქციაზეც დასვეს. მე პირადად მინდა კითხვა დაგისვათ ჟურნალისტებს. რა უნდათ იცით 19 აპრილს რა სიტყვენ? იცით კარგად რა უნდათ 19 აპრილს? საერთოდ ზოგადი დემონსტრაციის სახე თქვენ იცით აზრი, დემონსტრაციას აკეთებენ მაშინ, როდესაც მთავრობას ვერ მიაწვდენენ საზოგადოების დიდი ნაწილი ვერ ახერხებს მთავრობამდე მიიტანოს. რა უნდათ ევროპა უნდათ? ევროპული ღირებულებების დაცვა უნდათ. ევროპული ღირებულებების დაცვა. უფრო კონკრეტულს ვერ ამბობენ, რამე თუ სათქმელი არ აქვს გასაგებია. მერაბიშვილი რო ევროფასეულობაზე მიგვითითებს, როგორ წარმოგიდგენიათ 7 ნოემბერი, 26 მაისი საამულომის ინვალიდებიც კი დაარბიეს, შეკრების საშუალებას აღარ აძლევდნენ ხალხს, ეს არის ერთ-ერთი სიტყვის გამოხატვის და მერაბიშვილი მიგვანიშნებს 26 მაისის მერე, ვინც ეს ვისი ხელებითაც ეს მოხდა ყველაფერი ჩვენ, რომ ევროფასეულობები დავიცვათ, რა თქმა უნდა, ანეკდოტურია და გასაგებია ეს ყველასთვის რაც ხდებოდა და რისი სურვილიც აქვთ. სხვათა შორის მე როგორც მომდის ინფორმაცია, არ იციან როგორ გამოძრონ აქედან, რომ უარი თქვან 19 აპრილზე და როგორ გამოვიდნენ აქედან, რამე თუ თვითონაც კარგად იციან, რომ რა ეფექტსაც მიიღებენ და რაც იქნება. გასაგებია რაც უნდათ. გასაგებია საზოგადოების რაღაც ნაწილს ვალი აქვს მერაბიშვილის და მათი მობილიზება უნდა მერაბიშვილის პირადად მას მამამის მისთვის არაფერი არ დაუტოვებია. რა თქმა უნდა, ხალხის ფული აქვს გადახდილი, რომელსაც იღებდნენ უკანონოდ და ამიტომაც ეშინია და აქვს ეს კითხვები. მეორე ნაწილს ეხლა ურიგებენ ფულს, რაც ხდება და არ უშლით ხელს რეგიონებში. მე მაქსიმალურად შემეკითხე სამართალდამცავ სტრუქტურებს არ ჩაერიოთ, არც მოსმენები, არაფერი არ იკადროთ, ვისაც უნდა დაურიგონ. ნაწილ ხალხის ვალი აქვს, რომ ადრე აძლევდა მერაბიშვილი ჩვენს ფულს. ნაწილს ეხლა ურიგებს, რომელიც უკანონოდ აქვს აღებული, კიდევ მეორე არაფერი არ დაუტოვებია არც მამას და არც ბაბუას მერაბიშვილისთვის. საზოგადოების იმ ნაწილს რომელიც არ იზიარებს მერაბიშვილის თქვათ აუხსნელ ევროპულ ფასეულობებს რა ასურს მას და არ არიან მათთან ძალიან მთხოვ თავი შეიკავან იმ დღეს ქუჩებში აქტიურად გამოსვლისი და არც ეს შემთხვევაში არავინ არ იკადროს და არ გაბედოს რომ დაუპირისპირდეს მათ მოახერხონ გამოხატონ ისე როგორც შეუძლიათ ერთადერთი ხიფათი რაც არსებობს არ არის გამორიცხული რომ მათ მოახერხონ ორი მხრიდან მოიყვანონ ხალხი მოიყვანონ თვითონვე ხალხი, რომელსაც თვითონვე შეგნითვე დააპირისპირებენ და რამე ცუდი ამბავი არ განვითარდეს. რა თქმა უნდა, ამის ხიფათი არსებობს. თხილად იყვნენ, რომ რამე შარში არ გაეხნენ. მთავრობის ლიდერმა დღეს მინისტრთა კაბინეტზეც ისაუბრა და ამ ეტაპზე სამთავრობო ცვლილებები გამორიცხა. ბიძინა ივანიშვილმა ზოგიერთი მინისტრის მიმართ გაჩენილ კითხვებზეც გაამახვილა ყურადღება.
საკმაოდ ეფექტური მთავრობა გვყავს, კარგი მინისტრები გვყავს. იქ არის კითხვები ერთ-ორ მინისტრზე და სამინისტროზე, არ ვიჩქარებ. საზოგადოებაშიც ეს ნელ-ნელა ალბათ გამოვა, მაგრამ არაფერი კატასტროფა არ ხდება, ზოგადად ძალიან კარგი მთავრობა გვყავს, არავის ცვლილებას არ ვაპირებთ. სუსტ ადგილებში მე უფრო მეტ დროს ხარჯავ და მეც პირადად ძალიან ბევრს ვეხმარები. მე მგონი ყველა მინისტრი თავის ადგილზეა და არის რაღაც კითხვები, მე პირადად გამაჩნია, მაგრამ მე არ ვიჩქარები, იქნებ კითხვები შიგნითვე მოახერხოთ ჩვენ და დავარეგულიროთ და გარეთ არ გამოვიტანოთ. თუმცა დასამალავი არაფერი არ გვაქვს. რაც შეეხება პროკურატურას, კითხვები მეც ბევრი მაქვს, ისევე როგორც თქვენ. მე ვეთანხმები თქვენს კითხვებს. ძალიან ბევრი თანამშრომელია პროკურატურაში დღეს, რომელიც წინა ხელისუფლების დროსაც მოვაწეობდა. ზოგიერთი საქმე ანეკდოტურიცაა, მე მითხრეს რამდენიმე საქმე, რომ იგივე პროკურორი იძიებს, ერთი მხრიდან იძიებდა წინა ხელისუფლების პირობებში, მეორე მხრიდან დღეს. პოლიციაშიც ბევრია კითხვები. პოლიციაში განხორციელდა მეორე ეტაპიც კი მიდის ცვლილებების. ძალიან ბევრი ცვლილებები განხორციელდა პოლიციაში. ამ კუთხით უფრო იოლია რამე თუ სამოქალაქო საზოგადოებიდან შეიძლება ნებისმიერ მოქალაქე, ნებისმიერ უმაღლესი განათლებით, ნებისმიერ თანამდებობაზე პოლიციაში შეიძლება დანიშნო, რაც შეუძლებელია პროკურატურაში. ეს პრობლემა არსებობდა და არსებობს დღესაც და მე გთხოვდით მოთმინებას დროს საჭიროებს ეს ყველაფერი ამავდროულად განცხადებებია ძალიან ბევრი შესული პროკურატურაში და მას უნდა ყურადღება, რეაქცია საჭიროებს, ამას სჭირდება კიდევ მეორე კვალიფიკაცია და გამოცდილება და დიპლომი პროკურორის, რაც შეგვიძლია გავაკეთეთ. ალბათ შეიძლება და უფრო უკეთესად და უფრო მეტიც, მაგრამ ძირითადად მე მგონი მიმართულება ძალიან სწორი და ძალიან გულწრფელია. ცოტას დაველოდოთ და მე მგონი ყველაფერი დაალაგდება. გასწორებთ რომ მიმართულება არის ძალიან გულწრფელი. მე მყავს ხელობაში კბილაშვილი, ესევია ღარიბაშვილიც, მე ვფიქრობ რომ ძალიან კარგი კადრია ორივე შემთხვევაში, როგორც პოლიციის ისევე პროკურატურის. მათაც გამოცდილება არ ქონდათ, ესეც უნდა გაითვალისწინოთ. დღევანდელ ბრიფინგზე ბიძინა ივანიშვილმა სახალხო დამცველის წლიური ანგარიშის მნიშვნელობაზეც ისაუბრა და ყველა მინისტრს შენიშვნების და რეკომენდაციების გათვალისწინებისკენ მოუწოდა. ომბუდსმენის გაკეთებულია და მისი ხედვა და კეთილინებოს ნებისმიერმა მთავრობისევრმა მასზე გააკეთოს ადეკვატური რეაქცია. მე როგორც ვიცი, მხოლოდ სოზარ სუბარს ჰქონდა ცოტა აგრესიული რეაქცია ამასთან დაკავშირებით, ის იყო უკმაყოფილო, რომ წინასწარ არ მოხერხდა მასთან გასაუბრება შეკითხვებთან, რომელიც ანგარიში მოხდა, მას შეეძლო აბსოლუტური უმრავლესობა ამ შეკითხვებისა ამომწურავად გაეცა პასუხი მასზე და აღარ დარჩენილიყო. ეს ნორმალური პროცესია. ისიც ახალი პიროვნებაა, ახლებურად უყურებს ყველაფერს ამას, ჩვენ მაქსიმალურად დავეხმარებით და გავუწევთ ანგარიშის ყველა მის შენიშვნას. ლაფანყური ჩემთვისაც იწვევს კითხვებს, თქვენთვისაც ალბათ კითხვები არსებობს, ძალიან ბევრი გაუგებრობა მოხდა. გამოძიება საჭიროებს, როგორი მეთოდით ეს საპარლამენტო უნდა შეიქმნას თუ პროკურატურამ გამოიძიოს, ალბათ ეს არ არის ჩემი პრეროგატივა, ეს მოხდება ალბათ როგორც არის საჭირო. და მაქსიმალურად ანგარიში გავუწიოთ ომბუდსმენის სამსახურს. შეხვედრაზე პრემიერმა კიდევ ერთხელ გაამახვილა ყურადღება განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მუშაობაზე. ბიძინა ივანიშვილმა გიორგი მარგველაშვილს განსაკუთრებით უფასო სახელმძღვანელოებთან დაკავშირებით ინიციატივა მოუწონა. გიორგი არის უნიკალური პიროვნება. დღე და ღამე ამაზე მუშაობს. ეს არის ფიქრობ რომ ერთ კვირაში აღმოაჩინა. ის მეთოდურად ამ თემაზე დიდი ხანია მუშაობს და ჩემი ყოველგვარი დახმარების გარეშე პირადად დააკომპლექტა, დააზუსტა, მიიყვანა გადაწყვეტილებამდე და მხოლოდ ამის შემდგომ მე პირადად გავიგე რომ ეს არის შესაძლებელი. თანაც დამატებითი ბიუჯეტის დამატებითი ფინანსირებები არ მოუთხოვია საკუთარი ბიუჯეტის ხარჯებით. მოახერხა ოპტიმიზაციით და ძალიან ბევრი შრომა არ არის ეს. მე ვიტყოდი რომ ძალიან გონივრული მიდგომით მოახერხა ეს. მე საერთოდ გიორგის პიროვნებით მოხიბლული ვარ, საოცარი კაცია და თავდაუზოგავად მუშაობს მხოლოდ იმიტომ რომ დაეხმაროს საკუთარ ქვეყანას, საკუთარ სამშობლოს და ის რაც ჩვენ არც პოლიტიკური განცხადებაში მოგვიხსენებია არასდროს სახელმწიფოების უფასოებაზე და არც ერთ განცხადებაში ეს არა მოხსენებული, ეს მოხერხდა. მე ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან გამეხარდა ვარ და გიმალოთ რეგიონებში მოგზაურობის დროს სამი შეკითხვიდან ერთ-ერთი სახელმწიფოების ეხებოდა. შეიძლება ვიღაცისთვის ეს არ არის დიდი თანხები 100-160 ლარი, რაც თითოეულ ოჯახს უწევდა, მაგრამ საუბედუროთ 90% მინიმუმ ჩვენი მაცხოვრებლების თვის 90%-თვის ესაა შეღავათი. 650.000 მოსწავლეზე ვრცელდება 2084 სკოლაზე 650.000-დან გარწმუნებთ მინიმუმ 600.000-ისთვის ეს იყო შეღავათი.
დღეს ცნობილი გახდა, რომ საპრეზიდენტო კანდიდატს ქართული ოცნება მაისში დაასახელებს. ბიძინა ივანიშვილი აცხადებს, რომ საკუთარი კანდიდატურები უკვე შერჩეული ყავს. ცნობილი გახდა ისიც, რომ ივანიშვილი აქტიურ კონსულტაციებს მართავს ნინო ბურჯანაძესთან, სალომე ზურაბიშვილთან და ჟურნალისტ ირმა ინაშვილთან, მესამე პოლიტიკური ცენტრის გაძლიერების მიზნით. საპრეზიდენტო არჩევნებს, რა თქმა უნდა, საზოგადოებაში დიდია ინტერესი. მოგახსენებთ, რომ ჩვენ საბჭოს დონეზეც არ დაგვიწყია ამ საკითხის განხილვა. Კონდა უფრო ბევრი პრობლემები და ჩვენ ეს პრობლემები ნელ-ნელა მოვითავეთ. დღეს სიგარეტის პრობლემასაც მივადექით. ეს ცოტა თავის აწევია შევძელით ზემოთ. ჩემი ძალიან დიდი სურვილია, რომ გაჩნდეს მესამე ძალა და მესამე ცენტრი. გასაგებია, სურვილი არ არის საკამარისი. არსებობენ პარტიები, რომლებთანაც მე შეხვედრაც ხონდა არ მალავთ, უგნებათ თვითონ ქალბატონ სალომესთან, ამ კუთხით ჩვენ ხონდა საუბარი და ვანვითარებთ მომავლისთვისაც. რაც შეეხება ბოლო კითხვას თქვენსაც საპრეზიდენტო არჩევნებზე და საპრეზიდენტო კანდიდატებზე ჩვენ ჯერ არ ვაკეთებთ ამის აფიშირებას და ჩვენ აუცილებლად მოგახსენებთ ახლა. არა, სურვილი შეიძლება ბევრს ჰქონდეს, მაგრამ კოალიციამ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება ამის ჩვენს გუნდიდან ვისაც ამოვაყენებთ და მე წინასწარ არ მინდა კოალიციას დავასრულო და შეურაცხყოფა მივაყენო ჩემი დამოუკიდებლობა გამოვხატო. მე აუცილებლად ჩემს აზრებს მოვახსენებ და რასაც შიგნით გადავწყვეტ აუცილებლად გარეთ ყველაფერს გაცნობებთ. მესამე ძალის სურვილი გამაჩნია და არ მომალავ. მე არ დაგიმალავთ ქალბატონ სალომესთანაც. თუ გნებავთ ქალბატონ ირმა ინაშვილთანაც მქონდა შეხვედრა და ჩემი სურვილი მასაც გადავეცი რომ მათ აქვთ პარტია და კარგი იქნება თუ განავითარებენ. გააქტიურდნენ მე მგონი. ქალბატონ ნინოსაც ბურჯანაძესაც შეუთვალე რომ ძალიან კარგი იქნება თუ გააქტიურდება და თავის პარტიას გააძლიერებს და გააქტიურებს. იოლი არაა, მე კარგად მესმის, მაგრამ გამარტივდება. მე ვფიქრობ, რომ ისევ რომ არ დამადანაშაულონ იმაში, რომ მე მოწოდებები მაქვს ნაციონალური მოძრაობის განადგურებისათვის, ეს ვკითხე სხვათა შორის მიშას რო შევხვდი. არ წვენია მეთქი ესეთ განცხადებებს რო აკეთებ. სად გინახავს, რომ მე მოწოდება გამიკეთებია, ნუ აერიდე ხო როგორღაც მოწოდება გამიკეთებია, რომ ნაციონალური მოძრაობის პრემიერმა გახსოვთ, რომ განცხადება გააკეთა, რომ როგორც იქნა შეცვალა რიტორიკა და აღარ მოუწოდებს აღარ აქვს მოწოდებები ნაციონალური მოძრაობის განადგურების. ღმერთმა დაიმფაროს, ნებისმიერი განადგურებისგან მე არა ვარ ესეთი ტიპის ადამიანი და არასდროს არავითარი მოწოდება არ გამიკეთებია და არც გულში არ ამაქვს. მაგრამ თვითონ ახერხებენ ამას, ჩემი აზრით, თვითონ ახერხებენ, თვითონვე სააკაშვილი პირველ რიგში და ნაციონალური მოძრაობისებრები ახერხებენ იმას, რომ ძალიან ცუდი პერსპექტივა უჩანს ნაციონალურ მოძრაობას და მე არ გამოვრიცხავ, რომ უახლოეს მომავალში, იმიტომ რომ მათ რეალურად დაკარგონ ის პოზიცია და ამას თვითონ ახერხებენ საკუთარი ხოლო საკუთარი გამონათქვამებით და საკუთარი ქცევებით გაიოლდეს ახალი პარტიების გაცოცხლება თუ გაღვიძება და იქნება ეს მოხდეს და ძალიან დიდი სურვილია ჩემი. 26 მაისს სამხედრო აღლუმი არ ჩატარდება. ეს განცხადება პრემიერმა დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით დასმულ კითხვაზე გააკეთა, თუმცა თარიღთან დაკავშირებით მთავრობა ერთდროულად რამდენიმე რეგიონში სხვადასხვა ღონისძიებების ჩატარებას გეგმავს. სამხედრო აღლუმისგან ალბათ თავ შევიკავებთ. არ ვიცი, ალბათ კიდევ როგორ გადაწყვეტენ. ჩემი დამოუკიდებლობა ესეთია, რომ ჩვენ არა ვართ ის ქვეყანა, რომ სამხედრო ძალა ვაჩვენოთ და სხვათა შორის არც ისეთი ჩვენ გვყავს ძალიან კარგი კომპაქტური სამხედრო შემადგენლობა, ძალიან ეფექტური და საუბედუროდ ძალიან ცუდად გამოიყენეს ეს აგვისტოში, მაგრამ ხმები რაც გამოვიდა იქ ჩანდა, რომ მაგარი მომზადებულები იყვნენ. მაგრამ სამხედრო ძალის ჩვენება ეხლა რომ საქართველოს თქვა ჩვენეთ ხო რა ვიცი რა, ახო რა ვიცი, აბა მე მგონი რომ ამის საჭიროება არაა, მაგრამ მე არ მინდა პირადად თქვა ეს გადავწყვეტო. მე მინდა დღესასწაული ყოფილიყო ეს და საქართველოს და არა მარტო თბილისის და შეიძლება და არ მოგვეზიდა ხალხი რეგიონებიდან და ეს იქნებოდა კარგი თუ იქ რაც ყავს გასართობი ჯგუფები, მსახიობები, მომღერლები თქვა დავანაწილოთ და კარგი იქნება თუ რამდენიმე რეგიონში მოხდება დღესასწაული. საკმაოდ ვრცელი განმარტება გააკეთა დღევანდელ შეხვედრაზე პრემიერ-მინისტრმა იუსტიციის სახლების მშენებლობაზეც და აღნიშნა, რომ ეს საკითხი მთავრობის პრიორიტეტი ამ ეტაპზე არ არის. გლეხს თუ მუშას რომლისთვისაც დრო დღეს არაფრად არ ღირს, იმიტომ რომ სამუშაო არ აქვს. 70% რეალურად დაუსაქმებელია მოსახლეობის. 2 წუთს დახარჯავს თუ 4 წუთს დახარჯავს, თქვა საბუთის აღებაზე, ეს არა პრინციპული, რა თქმა უნდა, კარგია. მე საუბარი მაქვს მხოლოდ პრიორიტეტებზე. პრიორიტეტები სწორედ უნდა შევარჩიოთ. რა თქმა უნდა, ეს კარგია, მაგრამ ნუ თუ ესაა ძირითადი, რომ 2 წუთი და თელი დღეს წაიღონ ეს არიციან ხალხმა. რომ სამუშაო ადგილები არ აქვთ, რომ ოჯახი არ ჩინონ. და სიამოვნებით ფეხით ჩავა თუ გინდა სოფლიდან მიუსტიციის სახლში და მთელ საღამომდე დაალოდება კიდევ პასპორტს და ეს არ არის დღეს ძირითადი პრობლემა. თუმცა რა თქმა უნდა თავისთავად ეს კარგია, მაგრამ რად გვიჯდება ჩვენ ეს და არის თუ არა ეს პირველადი პრიორიტეტი, რომ ამაში ძირითად თანხებს ხარჯავთ. აი აქაა კითხვის ნიშანი.
თუ იმ პრიორიტეტებში იუსტიციის სახლები ისევ მოხდება, ისევ ავაშენოთ, მაგრამ არა ესე და ფუფუნებით. ჯერ ამდენი ფული ჩვენ არა გვაქვს, $700 შეგვიძლია ჩვენ გაცილებით უკვე გამართული ნებისმიერი იუსტიციის სახლი აიღეთ, $700 ტექნიკური საშუალებები შეიძლება იყოს გაცილებით უფრო გამართული, ვიდრე ნებისმიერი იუსტიციის სახლში დღევანდელ აშენებულში. რამე თუ მე ვიცი, რომ იქ ეს პრაქტიკულად არ არის სწორედ გაკეთებული. ფუნქციონირებად უკეთესი იქნება, თუ გნებავთ, შესახედავადაც უკეთესი იქნება უმეტეს შემთხვევაში. ჩვეულებრივი ტიპიური შენობა აშენდეს, ახალი მასალებით ის უკვე სუფთა მასალებით და გაღებილი შენობა, უკვე ამ დაანგრეულ სოფლებსა და რაიონებში თვალშემოსახვედრი და ლამაზი ახალს რო აკეთებ. მაგრამ ის გადაბრანჭული მოდის მოვიხდი რა, რაც ძალიან აძვირებდა $3,000 და $3,500 ჯდება კვადრატული მეტრო. ეკლესია უნდა იყოს გამიჯნული პოლიტიკისგან და სახელმწიფო მასზე გავლენა არ უნდა მოახდინოს. ეს განცხადება პრემიერმა ეკლესიასთან და დაფინანსებასთან დაკავშირებით დასმულ კითხვაზე გააკეთა. პირადად რამდენად რელიგიური ვარ, თქვათ ეს სხვა საკითხია და თქვენთვის საინტერესო არაა. სახელმწიფოს დამოკიდებულება უნდა იყოს ესეთი, რომ ეკლესია უნდა იყოს გამიჯნული და დამოუკიდებელი სახელმწიფოსგან. ის აუცილებელი თანხა, რაც საჭიროა ბიუჯეტიდან ეკლესიის დასახმარებლად, უნდა იყოს გადარიცხული ერთჯერადად და არავითარ შემთხვევაში სახელმწიფომ არ უნდა ეცადოს რაიმე ბერკეტით მოახდინოს გავლენა ეკლესიაზე. აი ესა მოკლე პასუხი. თუ გნებავთ, გავავრცობ თუ რამე კონკრეტული ფაქტი ან ხანდახან საზოგადოებაში არაერთგვაროვანი დამოკიდებულება არის ხოლმე სამღვდელოების მიმართ ზოგადად. ხშირ შემთხვევაში განკითხვასაც აქვს ადგილი, რაც ჩემთვის პირადად მიუღებელია. და ასეთ შემთხვევაში ახლა უკვე პირადად შეგეკითხებით. თქვენი პოზიცია როგორ არის ასეთ შემთხვევაში? არ უნდა განიკითხო და განუკითხავ იქნება ესეთი. ჩემი დამოკიდებულება არის ესეთი. ჩვენ როგორც არ უნდა მალოთ და როგორც არ უნდა მოეფეროთ ჩვენს ეკლესიას, რომელსაც ჩვენ პატივისცემთ, ჩვენ კარგად ვიცით, რომ იქაც არსებობს პრობლემები და ზოგიერთ შემთხვევაში საზოგადოების წარმომადგენელი ამაზე აკეთებს რეაქციას. მე ვფიქრობ, რომ ნორმალურია და ყველაზე ყველაფრის გამოხატვის საშუალება უნდა გქონდეს და ტაბუდადებული თემები არ უნდა არსებობდეს. საზოგადოების წევრს შეურაცხყოფა არა, მაგრამ კითხვის დასმა უნდა შეეძლოს ნებისმიერი საზოგადოების წარმომადგენელს. პატივისცემის შენარჩუნებით რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ყოველგვარი შეურაცხყოფის და პატივისცემისთან ერთად. შეხვედრაზე შეკითხვები თურქეთის ტერიტორიაზე არსებულ ქართულ ისტორიულ ძეგლებთან დაკავშირებითაც დაისვა. პრემიერმა ერთ-ერთ წინ გადადგმულ ნაბიჯად რესტავრაციაში ქართველი სპეციალისტების ჩართულობა დაასახელა. ჩვენ მივახციეთ, რომ შეიძლება ქართველი სპეციალისტების ჩასვლა, მე ვფიქრობ, რომ ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი ახალი ხელისუფლების. და მე ვფიქრობ, ძალიან წარმატებული ვიზიტი მქონდა თურქეთში. ყველა ვიზიტი მქონდა წარმატებული, განსაკუთრებით მინდა ხაზი გაუსვა თურქეთის ვიზიტს, რამე თუ არ დაგიმალავთ, რომ საკმაოდ დაძაბული ვიყავი, რამე თუ იქ არსებობდა ისეთი კითხვები, რომელსაც შეიძლება გაღიზიანება გამოეწვია ან ერთი ან მეორე სახელმწიფოს საზოგადოების. მოახერხეთ, მე მგონი ორხრივი მცდელობით და კიდევ ერთხელ შემიძლია მადლობა გადაუხადო ბატონ ერდოღანს, მას ჰქონდა ძალიან კარგი განწყობა, საგარეო საქმეთა მინისტრი ახმედ დავითოღლუ, ძალიან ყოველთვის ვაქებ, რომ ყველაზე ინტელექტუალური საგარეო საქმეთა მინისტრი და საერთოდ დამოკიდებულებით ჩვენ მოახერხეთ და მივიღეთ ის და თქვენ იცით რა იყო მანამ და რა იყო უფრო ადრე. აქ რჩება კითხვა თუ გნებავთ, მე არც ამას ავერიდები, მეჩეთთან დაკავშირებით ბათუმში, ეს საკითხიც როგორც ხედავთ თვითონ ძალიან ფაქისად ეკიდებიან და ერთადერთი რაც ბოლოს თქვით, რომ კარგი იქნება ჩვენს თუ მონაწილეობას მივიღებთ და არა ის გახსოვთ როგორც ადრე ცხადდებოდა, რომ უნდა ესეთი მეჩეთი, ესეთი სახელით უნდა ააგონ ესეთ ადგილზე და აქაც მე მგონი გარკვეულ წარმატებას მივახციეთ და რა თქმა უნდა დავაფინანსებთ. თუ ვერ დააფინანსებთ მთავრობა, სხვა გზებს ნახავთ, თუ არ იქნება კულტურის სამინისტროს, მაგრამ აუცილებლად დავაფინანსებთ და აუცილებლად უნდა მოახერხოთ, რომ ქართველმა სპეციალისტებმა მიიღონ მონაწილეობა ამ ძეგლების აღდგენაში. შეხვედრის დროს პრემიერმა კიდევ ერთი განცხადება გააკეთა, რომელიც მის ქონებას და ოფშორულ ზონებთან დაკავშირებულ სკანდალს ეხებოდა. თქვენ ალბათ ვერცეთ ბიზნესმენს ვერ დამისახილებთ, რომელიც არ სარგებლობს ოფშორული ზონით და ოფშორული კომპანიებით. განსაკუთრებით ჩემ შემთხვევაში მე პირადად თუ თქვენ იცით და კარგად იცით, რა თქმა უნდა, რომ 90-იან წლებში და იმის შემდგომ სულ იყო საშიშროება თუ გნებავთ კომუნიზმის დაბრუნების ისევ და განსაკუთრებულად სიფრთხილეს ვიჩენით ბიზნესმენები, გარდა სიფრთხილისა ძალიან ხშირად საგადასახადო ოპტიმიზაციისთვისაც ამას იყენებს ბიზნეს ელიტა და ეს ნორმალური ფაქტია, მე არა ვარ გამონაკლისი, თუმცა მე სადაც ვარ გამონაკლისი, შემიძლია შეგახსენოთ, რომ მე ვიყავი პირველი რუსეთში, ეს მოხდა, მეგონი 10 თუ 15 წლის წინათ, როდესაც მთლიანად გავასუფთავე ყოველგვარი გაუგებარი კომპანიებისგან, ბანკი და საბანკო სისტემა განსაკუთრებით მგრძნობიარეა
მეპატრონების მიმართ და მე შევქმნი პრეცედენტი. გარდა ბევრი სხვა პრეცედენტისა, რუსეთში პირველი შემთხვევა იყო, როდესაც კონკრეტული აქციონერები და პირადად მე ჩემი თავი გამოვაცხადე, რომ მე ვარ მფლობელი ძალიანად რასისტი კრედიტის. ეს კანონმდებლობას არ ეწინააღმდეგებოდა, გავასუფთავე ყოველგვარი დამოკიდებულებისაგან, მე ამის ვალდებულება არ გამაჩნდა, მაგრამ პირადი სურვილი მქონდა ამის და გავაკეთე. ჩემი დამოკიდებულება საერთოდ არის ბიზნესთან დაკავშირებით და ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით. ჩემი ცხოვრების წესია, რომ იცხოვრო სიმართლით, გამჭვირვალედ და არ იცრო. ამას ვახერხებდი ბიზნესშიც. ის რომ ოფშორული სისტემა ერთი არა, მე არ ვიცი კომპანიები ალბათ 100, 200, 300 შეიძლება იყოს, რომელიც მე გამომეყენებია და ჩემს კომპანიებს გამოვუყენებია და ეს არის ნორმალური პრაქტიკა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. მაგ კონკრეტულ კომპანიას და რა თქმა უნდა მე მაგის სახელიც არ მახსოვს და არაფერი სერიოზული მაგ კომპანიაზე არ ყოფილა, ერთ-ერთი იქნებოდა იმ 100-დან შეიძლება. როგორც ირკვევა თვითონ ვინც ეს ავტორი, ვინც ეს აღმოაჩინა 2006 წელზე იყო, მე მგონი საუბარი 2006-9 წელი, 9 შემდგომ მაგას მართავს თელი ჯგუფი ჩემს ბიზნეს რა თქმა უნდა სტრუქტურა და მე ახლა იქ რომ კომპანია მახსოვდეს ეს გამორიცხულია და თანაც ეს არ არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპანია შეიძლება არსებობს რაღაც ერთადი კომპანია ეს არის აბსოლუტურად ნორმალური პრაქტიკა ისიც კარგია რომ გამოქვეყნდა პოლიტიკოსების სია ეს კარგია რომ მეც შემახსენეს რომ მე პოლიტიკაში მოვედი და ისე თავისუფლად აღარ უნდა მოვეპყრა მაგრამ გარწმუნებთ რომ მე ჯგუფს მაქსიმალურად ვთხოვე რომ არავითარი მეცდომილება არ ყოფილიყო, როდესაც დეკლარაციას ავსებდნენ. დეკლარაციასთან დაკავშირებით კითხვები არ არსებობს, არსებობს კითხვები რომ მე ამ კამპანიით ოდესაც სარგებლობდი, ეს ნორმალურია. ჩემ შემთხვევაში მე მგონი პირიქით აჩვენებს, რომ კითხვები არ არსებობს ჩემს მიმართ. იმ მგონი ჯერ არავითარი ცდომილება არა, სწორედაა შევსებული დეკლარაცია. და არც გამოვრიცხავ რომც იყოს კანონმდებლობით, რაც იქნება საჭირო, დავჯარიმდები თუ რაც საჭირო იქნება, იმას ყველაფერს გავაკეთებ. პრემიერ-მინისტრი შეხვედრა ტელეკომპანიების და ბეჭდური კომპანიების მთავარ რედაქტორებთან 3 საათზე მეტ ხანს გაგრძელდა.